მშვიდობისა. Ეს არის გადაცემა სათქმელი. Მე ვარ ჟურნალისტი ირინა ყურუა და დღეს წარმოგიდგენთ. Რამდენჯერმე შეჩერებული, მაგრამ საბოლოოდ მაინც დამტკიცებული ცვლილება საქართველოს საარჩევნო კოდექსში. Პასუხობს თუ არა ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის რეკომენდაციებს ცესკოს დამტკიცების ახალი წესი. Რა არგუმენტები აქვთ სპეციალისტებს და რა მოსწონს უმრავლესობას? Ქვეყნის პირველი კანონმდებლის კრიტიკა პრეზიდენტის, ოპოზიციისა და სამოქალაქო საზოგადოების მიმართ. Რა იყო მნიშვნელოვანი პარლამენტის თავმჯდომარის წლიურ ანგარიშში? Და რატომ ფიქრობს ოპოზიცია, რომ პარლამენტმა მთავარი, მაკონტროლებლის ფუნქცია დაკარგა? Ორი წელია უკრაინა ოკუპანტ რუსეთს ებრძვის და არა მხოლოდ საკუთარი ქვეყნის მშვიდობას იცავს. Რუსეთთან უსამართლო ომში 1800-ზე მეტი ბავშვი დაიღუპა ან დაშავდა. Ამ დრომდე ეძებენ უგზო-უკვლოდ დაკარგულ 23000 ადამიანს. Მილიონობით მოქალაქე იქცა დევნილად ან ლტოლვილად. უკრაინამ ცივილიზებული მსოფლიო გააერთიანა. Რა იცვლება ფრონტის ხაზზე და როგორია ომის ახალი ანატომია? Საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ მიმდინარე ყველაზე მნიშვნელოვანი ანი მოვლენების ანალიზი გადაცემაში სათქმელი ირინა ყურუასთან ერთად. Ცვლილებები საარჩევნო კოდექსში, რომელიც პრობლემებს ვერ აგვარებს. Ასე აფასებს სპეციალისტების ნაწილი უმრავლესობის მიერ მესამე მოსმენით დამტკიცებულ ცვლილებას, რომელიც საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესს არეგულირებს. ცესკოს თავმჯდომარეობის წევრობის კანდიდატებს კვლავ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შეარჩევს და წარუდგენს პარლამენტს, რომელსაც თავის მხრივ უბრალო უმრავლესობითაც შეეძლება კანდიდატების სრული ვადით 5 წლით არჩევა. ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების სპეციალისტებს მიაჩნიათ, რომ ეს ფაქტორები ცესკოს დამოუკიდებლობას აზიანებს და საარჩევნო ადმინისტრაციაზე ერთი პარტიის გავლენის განმტკიცებას განაპირობებს. 2023 წლის 14 დეკემბერს ევროპულმა საბჭომ საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიანიჭა. ევროინტეგრაციის გზაზე მომავალი პროგრესი დამოკიდებულია ევროკომისიის მიერ საქართველოსთვის განსაზღვრულ 9 ნაბიჯში ასახული რეკომენდაციების შესრულებაზე. Საქართველოს მიერ გადასადგმელი ამ ნაბიჯების ნაწილია საარჩევნო მიმართულებით განსახორციელებელი ცვლილებებიც. ევროკავშირი პირდაპირ მოითხოვს ცესკოს დამოუკიდებლობის უზრუნველყოფას. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის მედიაციით ქართულ პოლიტიკურ ძალებს შორის 2021 წლის 19 აპრილს მიღწეული შეთანხმება სამომავლო გზა საქართველოსთვის ითვალისწინებდა, რომ ცესკოს თავმჯდომარისა თუ პროფესიული წევრების უფლებამოსილების სრული ვადით 5 წლით ასარჩევად საჭირო იყო პარლამენტის სრული შემადგენლობის 2/3 მხარდაჭერა, ანუ პოლიტიკური კონსენსუსი. Ასეთი კორუმის მიუღწევლობის შემთხვევაში დაბალი პოლიტიკური მხარდაჭერის მქონე კანდიდატების თანამდებობებზე განწესება დასაშვები იქნებოდა მხოლოდ 6 თვით. 2023 წელს განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებით პარლამენტმა არსებითად გადაუხვია ზემოაღნიშნული შეთანხმების სულისკვეთებას. ცესკოს პროფესიული წევრების სრული ვადით ასარჩევად საკმარისი გახდა პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერა, რაც ცესკოს ერთპარტიული გადაწყვეტილებით დაკომპლექტების შესაძლებლობას აჩენს. Ამასთან შეიკვეცა პრეზიდენტის როლი ამ პროცესში და ფაქტობრივად ფორმალობამდე დავიდა. Ექსპერტების ნაწილს მიაჩნია, რომ ევრორეკომენდაციების შესრულების ნაცვლად პარლამენტის გადაწყვეტილებით ხელისუფლებამ საბოლოოდ უარი თქვა მეოთხე დათქმის შესრულებაზე, რომელიც ასე იყო ჩამოყალიბებული: თავისუფალი, სამართლიანი და კონკურენტუნარიანი საარჩევნო პროცესის უზრუნველყოფა, განსაკუთრებით 2024 წელს, და ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის რეკომენდაციების სრულად გათვალისწინება. Საარჩევნო რეფორმების დასრულება, მათ შორის ამომრჩეველთა ადეკვატური წარმომადგენლობის უზრუნველყოფა, არჩევნების დღემდე დიდი ხნით ადრე. 20 თებერვალს, როდესაც საპარლამენტო უმრავლესობამ სადავო საკანონმდებლო ცვლილებები დაამტკიცა, ევროკავშირის ლიდერებს ბრიუსელში ხვდებოდა ახალი პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე. Ის ევროპული საბჭოს პრეზიდენტს შარლ მიშელსაც შეხვდა. საარჩევნო კოდექსში განხორციელებული ცვლილებებით რა შეიცვალა არსებითად და რა გავლენა ექნება მას არჩევნებზე, ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვიმსჯელებთ. ჩვენ დღეს ასევე ვისაუბრებთ პარლამენტზე, მის უფლებამოსილებაზე და მთავარი ვალდებულების შესრულების ხარისხზე, ზედამხედველობის ფუნქციაზე. შევეცდებით გავარკვიოთ, რამდენად ჯერ უნდა ფუნქციონირებს ქვეყნის საკანონმდებლო ორგანო. Депутатები დღეს პარლამენტის თავმჯდომარეს უსმენდნენ. მოხსენების ძირითადი ნაწილი ოპოზიციის, სამოქალაქო საზოგადოების და პრეზიდენტის კრიტიკას დაეთმო. Პოლარიზაციისკენ მიდრეკილი ზიზღის და აგრესიის შემცველი უწოდა ოპოზიციამ შალვა პაპუაშვილის ანგარიშს.
კიდევ ერთი თემა, რომელსაც შემოგთავაზებთ, უკრაინის ბრძოლა ოკუპანტი რუსეთის წინააღმდეგ. უკრაინაზე რუსეთის უსამართლო, არაპროვოცირებული და აგრესიული თავდასხმიდან 2 წელი გავიდა. Putinis armia ქვეყანას თავს დაესხა 24 თებერვალს, რასაც თავად პუტინმა სამხედრო ოპერაცია უწოდა, რომლის მიზანს მისივე განმარტებით დენაციფიკაცია და დემილიტარიზაცია წარმოადგენს. 2 წლის შემდეგაც ეს მიზანი მიუღწეველია, თუმცა დიდია მსხვერპლი. Წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ინფორმაციით, უგუზო უკლო დაკარგულად მიიჩნევა 23000 ადამიანი. 1800-ზე მეტი ბავშვია დაღუპული ან დაშავებული. Ომს 59 ქართველი მებრძოლიც ემსხვერპლა. Მიმდინარე წლის 8 თებერვალს უკრაინის პრეზიდენტმა თანამდებობიდან გაათავისუფლა უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდალი ვალერი ზალუჟნი ალექსანდრ სირსკიმ შეცვალა. Ის რომ პუტინმა მიზანს უკრაინაში არათუ სამ დღეში არამედ 2 წელიწადშიც ვერ მიაღწია ამერიკელ ჟურნალისტთან ტაკერ კარლსონთან ინტერვიუშიც აღიარა. Ბოლო მიღწევა, რითაც პუტინი ახლა პოზიციონირებს ავდეევკის აღება. Როგორია ბოლო ცნობები ფრონტის ხაზიდან და როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები ომის დაწყებიდან 2 წლის თავზე. Დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან ლევან ნატროშვილი, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე, თამარ კორძაია, საქართველოს პარლამენტის წევრი და გიორგი კობერიძე, პოლიტიკის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი. Ჩვენ საუბარს დავიწყებთ ბატონ ლევან ნატროშვილთან. Შემოგვერთდა იგი პირდაპირ ეთერში. Საღამომშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის და მადლობა ჩართვისთვის. Საღამომშვიდობის მადლობა ჩართვისთვის. Ბატონო ლევან, თქვენი ორგანიზაციის მიერ მომზადებულ დასკვნაში წერია, რომ ცესკოს დაკომპლექტების ახლად მიღებული წესი კვლავ არ პასუხობს ვენეციის კომისიასა და ეუთო ოდირის რეკომენდაციებს. Arată că am câteva lucruri pe care le-am văzut în Eurocaușirii, standarde, bisedare, recomandări, bisedare, bani, uțode. Modi tu prometat Ganmar, tot ce ni-a auditorii strisat, rapunct și mohta, e uțodiri, recomandări, bisedare, opada, rari scoală zem tavari, rizganet, kada uhuia, am trule pe bisedare, autor, mada, șendex, rula, dumravle, sopa. Kiba Tonom, pirolicii unda, patru mes, trule pe bisedare, unda Ganmar, ერთობლივად იმ ცვლილებებთან, რომელიც გასული წლის ივნისში იქნა მიღებული, მაშინ გაუარეს და რეალურად სტანდარტები, რაც დაკავშირებული არის სწორედ ცესკოს პროფესიული ნიშნით შესარჩევი წევრების დაკომპლექტებასთან, მათ შორის ცესკოს თავმჯდომარის არჩევის წესთან დაკავშირებული ცვლილებები შევიდა ივნისში და აი სწორედ მაშინ გაუარეს და ყველაზე მეტად ეს რეგულაციები და ამ კვირაში რაც იქნა მიღებული მესამე მოსვლენით, ეს იყო გარკვეული მცდელობა, რომ ეს ივნისის რეგულაციები ოდნავ უკეთესი გამხდარიყო. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ცვლილებები, რაც ახლა შევიდა, არსებითად არ ცვლის იმ ვითარებას, რაც დღეს გვაქვს ამ მიმართულებით. ამას ამბობს მათ შორის ვენეციის კომისიაც და ეუთო ოდირიც, მათ გამოაქვეყნეს თავიანთი დასკვნა გასული წლის ბოლოს და აბსოლუტურად იზიარებენ იმ პოზიციებს, რაც ჩვენ არაერთხელ დაგვიფიქსირები ამ თემასთან დაკავშირებით. ან კერძოდ საუბარი არის ამ დოკუმენტში ერთობლივ შეფასებაში იმაზე, რომ პარლამენტის თავმჯდომარისთვის ცესკოს თავმჯდომარის და პროფესიული წევრების კანდიდატების შერჩევის პროცესის გადაცემა, პლენუმის გადაცემა არ არის მიზანშეწონილი და პრეზიდენტს უნდა დაუბრუნდეს, ეს არის მათი რეკომენდაცია, ეს პლენუმოსლება როგორც ადრე იყო. Და მეორე რეკომენდაცია, მნიშვნელოვანი რეკომენდაცია არის დაკავშირებული იმასთან, თუ რა კვორუმით უნდა იქნეს არჩეული ცესკოს თავმჯდომარე და პროფესიული წევრები. ისინი ციზიარებენ ზუსტად იმ შეფასებას, რასაც ჩვენ მოვობთ, რომ 2/3-ით უნდა იყოს, მაღალი კვორუმით უნდა იყოს არჩეული ცესკოს თავმჯდომარე და პროფესიული წევრები სრული ვადით, ანუ 5 წლის ვადით. ანუ ეს არის ფაქტობრივად ის რეგულაციები და ის პრინციპები, რაზე ჯერ კიდევ 2021 წლის 19 აპრილის შეთანხმებაში იყო საუბარი და ჩაწერილი ეს პრინციპები, ეგრეთ წოდებული შარმ-შელის შეთანხმებაზე საუბრობთ ჩვენ, სადაც პოლიტიკური პარტიები შეთანხმდნენ აი ასეთი ტიპის საარჩევნო ადმინისტრაციაზე. თუმცა სამწუხაროდ 2021 წლის 19 აპრილიდან მოყოლებული სულ უფრო უარესდებოდა ეს პრინციპები, ეს რეგულაციები და დღეს გვაქვს ფაქტობრივად აი ეს მდგომარეობა, რომ ერთ პარტიას შეუძლია
Upro detalurat da, upro meti informația romigo, ce mama corbama mi-a vubrundebi. Am ramdeni mesac, etxrat sa ziritadi, tsulele rasat coincet in acum de gebodit opoziția, dar ați martot sa gada hoiva im tavari recomandație bizgan. Rați ce în moguet sa și sa strulevat, rați realurat ca om jobeseb da, sa arceu no sistema schoda, este reformați kneboda, recomandații și sa bamisat strulcopili ca țilebit, ca țilebit strulcopili. Ertreti tema razet sa opoziția scondam cu ave reacția, rasat sa zugadoiba adevne dat fal curs, scoa sa ghitreptan ertat, dico isrom, ce scosta un judomares, agare holeba moadgile, romelic opozițiuri partii este armoadgens. Ac ce în movismine argumente rom, opozițiuri partii este armoadgen lebs, arertmevat hmisupleba, isine administrația și arian, dar titcos raime dramatul iarhteba. Modit cu care tu prometi am riskebze, ras sulis realurat, ai ra riskebs șeit sau se sulileba, da ra șeit lebera, om ar șeit leboda, șein arciune bina opoziția moadgilis posti, rogor șezlo, șeșala, umravle sobis miznebistus, ai arvuți principulat, rat om ihot, coeni azrit, nișune lovani am sulilebis ganhor. Căibătă, nu, eșa cât hîți gătualicine vuli cotorete aia, mereu Sharmishel și tachme bietro, deșați parte bise tachme rom opoziții s mier danișul tăi robidan, ertetii campătari cotestos tăvjumaris, moadigile da mășe istorule bine, is plei musle virat gătșine, cotestos tăvjumaris misiă copnișen tăvși tu aștepti. Am de obicei de aici nebuda șerceului, droi, bitmain, sau droi, bitmain, nu mi se funcție. Ai istorie, da, mă zăm, uite, funcție, comisia asta e utaudit, s-a putut da scumașe, rom, Matiu Zaugevarie, da, vremna, ce s-a argumentat, biturat, om, ucundeva, este la unde boba, ahla, da, ratom, arisaci, lua, i-am nabdis, gata, drumul, rodesa, zaseti, vitareba, ca oare să vrem domare, oare să-i se dați. Este partea smirită, se scosă, se scosă, gaulen, conis, fasa zgresită, opoziția gaulena, se udare la tupom siriari, se sarcem administrația, se matus gaugevarie, dar în câteva am tanem două vis, gaucumeba. Și se va amisa tai argumenti, rasacem vismet. Martul parte izgan, gaugebari aramato, opozițiștii sari, aramato, ciuntii sari, veneții comisii, sta, e utodirit, sta, nu, acme minta, autobot, cu ada, hazigaus, aimas romes, sakit, hitale, mușnolovan, sakit, hia, intorom, pida, pida, riscat, serili, soledim, hrana, bici, romelice, eurocafșurma, ciun, tagusaha, gasultlis, noemberși, imisatus rom, șem, degeta, uzegada, uidet, eurocafșurma, integrații, proces, om, dar odesat, ce am credat romei, se echeti nabigi. Pactobriu, atese pe ida, pe demonstrații, o dar sul de ba, ama și elva se rozlocia pe hoses proces. Ce am mai usim de rogot sconite, disconte, se plena ruscom, de martul parte, se lidere, arma de ele, poziția rom, mat, vernahes, veneții, comisii, se dasma și vece, martele brui, argumente, da, si ne-am să arit o alesim de rogat, s-a tonat, dar ne se rezolvă problema și eleva e hoses. Patone, minderom spa, meore, mesa, mesa, cât ca ucot, Cescos Taunci Domariz de Suhațe, Vrebis Arceuis, procedurăbs, cartul mă oțină v-am damat a ertic în cei scram, țurile bitumța, rogor specialiste bie amboben, amit să ertă surati verșeit țuleba, Cescos Taunci Domariz, Eurobis, candidatis a sărceuat, pirul că în cei scraze, ma curăbis fi suvit cu imainț, deputatăbis, sami me hute dis mharda ce rachte basaceroi, s-o tchmoț dati hmat, u-o tchmoț dati hmat, u-era irceven, iknebat ide orimt steluba, da, cu coe, ubralu umravli sobis, ucleba მოსილება შემოდის, ანუ 76 ხმით უბრალო უმრავლესობით მოხდება არჩევა. Ეს ჩანაწერი აი რამდენად აზარალებს საარჩევნო პროცესებს? Რა არის მოსალოდნელი ნეგატიური შედეგი? აი რამდენადაც შესაძლებელია პოპულარულ ენაზე რომ ვუთხრათ ჩვენს აუდიტორიას, ვინაიდან როდესაც ამ რეფორმაზე მიდის მსჯელობა, მნიშვნელოვანია თითოეულ ამომრჩეველს კონდეს ზუსტი და ამომწურავი ინფორმაცია, გასაგები ინფორმაცია, რა იცვლება და სად არის რისკები დამალული. Ia, ხანუ ეს ჩანაწერი ცალსახად ფაქტობრივად უქრობს სტიმულს საპარლამენტო უმრავლესობას, რომ რაიმე კომპრომისზე დათმობაზე წავიდეს საპარლამენტო ოპოზიციასთან კანდიდატებთან დაკავშირებით. Ხო, იმიტომ რომ თუ საპარლამენტო უმრავლესობა მიცის, რომ
ერთი კენჭი კაცი ჩავარდა, მეორე ჩავარდა და საბოლოო ჯამში მან შეუძლია უბრალო უმრავლესობით მან თავისთვის სასურველი კანდიდატი აირჩიოს სრული ვადით, 5 წლის ვადით. Ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს მოტივაცია და სტიმული, რომ გარკვეული კომპრომისული ვარიანტები შეირჩეს ამ თანამდებობებზე, ძალიან მცირდება ხო ამის სტიმული და ამის ალბათობა. Აი სწორედ ამ შეთანხმებაში, რომელიც მე ვახსენე 19 აპრილის შეთანხმება და გადაწყვეტილი შარმიშელის შეთანხმება, ეს მექანიზმები იყო ჩადებული, რომ მართველ პარტიასაც ჰქონოდა სტიმული, რომ კომპრომისზე წამოსულიყო, ან საპარლამენტო უმრავლესობას, ანუ და ასევე საპარლამენტო ოპოზიციასაც, ხო? Ანუ იქ იყო ესეთი მექანიზმები, რომ თუ 2/3 მხარს არ დაუჭერდა რომელიმე კანდიდატს, მაშინ მხოლოდ 6 თვის ვადით ხდებოდა ამ კანდიდატის არჩევა თანამდებობაზე და ამავე დროს იქ კენჭისყრებს შორის იყო სავალდებულო ერთთვიანი პერიოდები, რომ ყოველი კენჭისყრის წინ კენჭისყრიდან კენჭისყრამდე ერთი თვე უნდა გასულიყო, რომ დრო ჰქონოდათ პოლიტიკურ პარტიებს, რომ გარკვეული მოლაპარაკებები ეწარმოებინათ კანდიდატებზე და მათი კანდიდატი, არც ერთის კანდიდატი არ ყოფილიყო იქ, ყოფილიყო რაღაც კომპრომისული ვარიანტი, რომელიმე პარტიასთან დაკავშირებული ან პარტიისთვის სასურველი კანდიდატი, რომ არ ყოფილიყო და აი ამ ცვლილებებით, რაც ამ წლების განმავლობაში რამდენჯერმე გაუარეს და როგორც უკვე ვახსენე და ივნისში, გასული წლის ივნისში ყველაზე ცუდი სახემი იყო, ეს ფაქტობრივად ეს სტიმული საერთოდ გაქრა და აი ამ ცვლილებებით, ბოლო ცვლილებებით ახლა რაც იქნა მიღებული, ეს სტიმული მაინც არ გაჩნდება, იმიტომ რომ მაინც ისევ საბოლოოდ 5 წლის ვადით შეიძლება საპარლამენტო უმრავლესობას ისევ ის კანდიდატები აირჩიოს სასურველი კანდიდატი. ეს არის მხოლოდ მათთვის სასურველი და შეიძლება საერთოდ არ იყოს სასურველი სხვა ჯგუფებისთვის. გასაგებია. ბატონო ლევან, პრეზიდენტის ფაქტორზეც მინდა კითხოთ, პრეზიდენტის უფლებები იმდენად შემცირდა, რომ მართლაც ფორმალობამდე დავიდა საქართველოს პრეზიდენტს ამ ბოლო ცვლილებით, ცესკოს წევრის და ცესკოს თავმჯდომარის დანიშნვის უფლებამოსილება იმ შემთხვევაში ენიჭება, თუ საქართველოს პარლამენტმა ცესკოს წევრი, ცესკოს თავმჯდომარე ვერ აირჩია. არსებობს თუ არა თეორიულად იმის შესაძლებლობა, რომ პრეზიდენტამდე მივიდეს ეს პროცედურები საერთოდ და აი ამ ცვლილებით, რაც უკვე დამტკიცებულია, აი აქ რა რისკებია, რა ემართება ამით პრეზიდენტის ინსტიტუციას და რა გავლენას იქონიებს ეს ყველაფერი საარჩევნო პროცესზე? დიახ, რა თქმა უნდა, აქაც ძალიან სერიოზული პრობლემა არის ის, რომ რეალურად პარლამენტის თავმჯდომარე არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ინტერესების მქონე ადამიანი, იგი არის საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი და მას არანაირი მოტივაცია პრეზიდენტისგან განსხვავებით არ აქვს, რომ მაგალითად ნეიტრალური რომელიმე პარტიასთან დაკავშირებული პირი არ წარადგინოს პარლამენტში კანდიდატად, ხო? აქედან გამომდინარე ეს სერიოზული პრობლემა არის, როდესაც პრეზიდენტს არ აქვს ამის უფლებამოსილება და აქვს პარლამენტის თავმჯდომარეს და ესეც მოგეხსენებათ, რატომაც გაკეთდა ეს მოხდა იმიტომ, რომ წარსული, ასე ვთქვათ, მაგალითებით საპარლამენტო უმრავლესობამ ჩათვალა, რომ პრეზიდენტი იყო ფაქტობრივად შემაფერხებელი იმ პროცესში, რომ დაენიშნათ, ანუ აერჩიათ უფრო სწორად მათთვის სასრულელი კანდიდატი, ხო? საუბარი არის თავმჯდომარეზე, ცესკოსი და ორ პროფესიულ წევრზე. ანუ შევახსენებ მაყურებელს, რომ როდესაც პირველად აირჩნენ ეს პირები თანამდებობებზე, მხოლოდ 6 თვით აირჩნენ, ვერ შედგა კონსენსუსი პარტიებს შორის და უბრალო უმრავლესობით იქნენ არჩეული და შემდეგ პროცესში პრეზიდენტმა უბრალოდ აღარ წარადგინა ეს პირები, მოქმედი თანამდებობის პირები ამ თანამდებობაზე პარლამენტში, ანუ სხვა კანდიდატები წარადგინა, რაც საბოლოო ჯამში პრობლემას უქმნიდა საპარლამენტო უმრავლესობას, რომ მისთვის ასეთი აი ეს კონკრეტული კანდიდატები გაეყვანა. ფაქტობრივად პრეზიდენტმა უარი თქვა ამაზე, რომ ეს იგივე კანდიდატურები წარადგინა და სწორედ ამის გამო იქნა მოფიქრებული ეს მექანიზმი, რომ მოდი პრეზიდენტს საერთოდ ჩამოვარდოთ ეს უფლებამოსილება. საერთოდ 100%-ით ვერ გამორიცხეს პრეზიდენტი ამ პროცესიდან, იმიტომ რომ კონსტიტუციაში წერია, რომ პრეზიდენტი მონაწილეობს ამ პროცესში და ფაქტობრივად აი დაუტოვეს რაღაც სიმბოლური როლი ამ პროცესში. სიმბოლური როლი არის ის, რომ მისი წარმომადგენელი იქნება შესარჩევ კომისიაში, რომელსაც არანაირი, ასე ვთქვათ, ძალაუფლება სხვა არ ექნება განდევნისო, ალბათ რა აზრი დააფიქსიროს და მეორე, აი ამ სცენარში თქვენ რაც ბრძანეთ, რომ
tu verai ce, figuralul umbralului subitat, se scosta în zumare, se înțeleg, parlamentul, am sunt hoși, președinte se cneva, uclebaro, man, espironul, lata se tocat, daniș, nu se ceuri, ris teoriul, albat, oba, da, șansi, rat, cum am dar, ima gram practicul, albat, are, ris. Albat, se tiram, țar, mă uit, ne liarom, parlamentul stau în zumare, mi se tu candidat, țar, adinos, romul se umbralul subitat, dar de ce era mai în țara. Ei, baton, baton, când se-i sau bret, garcolțul, da, oriata, s-o zda samit, de Cambridge și s-ar ceva tematică de gamă cu ecnebul bolo, e tobul, da, spune și Veneția Comisia de Odiri, ai s-o asakit heptan ertat, uar copita da, pe se vede, se scosta complet, va și zusta da, sakit hept, prezidentul supleva musile bișez, guduas, se scosta un jumaris mod gilis opoziției, tu zgam cu nimic postis, gauk mebas. S-a interesat, ah, la ruța este lui lebebi, upoi dam kicebulia, racavlene si conie, se se eurocomisie, scradat, mis șesru lebis uthit, ai training cu ecnis progresiv. Pazebaze. Șeidzleba tu ara este damabrkolebel pact ora diknez ganheluli. Gibeton amazucovi sau brenați lobri, romes, șeidzleba, damabrkolebel pact ora gahtes, da, sore damas oambot cuensta, amas busam gansakutului hasrom, amas șeidzleba și apehos isetapei, romezet cuen gindaro, strapat gadaui, de cuen kekanazul, sofam, sunt hoașit, lizbolos, eurocașul, unda mi-i roscadat scotileba, taic căftuara, sakakosan, oficialul, mula para, care viscața vreba să înda caușirevi, dar odisața se demonstrațiul lot hteba, i-am recomandat să-i arșe sruleba, martul partei sprijan, ratkma unda, am scaulena, e kneba, imedi, la cusme, da, aset pat. Ai cine gămosile bidean, şeizile ba condes, dar pe uli nolo din miro, eu locau şiru, şeizile ba ragaţe ze tals cuţau de asta, dar cuţau asta, dar două săptămâni tals, tals magram. Amisi nolo din da, imediat arunda ei jos, ha, cu pana, nu şen maximul atunci da, etc. Dorom, amum curava, sur copilă cei asul, își recomandăți bine, ura cel mai trapat gada uite, ce am regretat avzam, vine de nesari zâm cu echnis mosacle obis absolut drum, la nesari da cu etarom, cu pana gata orientes eurocaușu. Bătălia mea, bolul care trăim cine băsesti, președintele băiet, oda a doua am sulile băs. Magram, trenul, carul tău admi vechiul este kidet. Rome se arăris da, pe ba umravle sau bistuiz da. Mart iuia da zleva băiet osi. Echla, așteptă care trăim. Care se băs raime realuri gza. Sărcea unu codexi ștani le am sulile băbis. Șase cere blat. Am, răgat se brizolis mecanismi. Tu ar se băs da, camus sau alegaș. Să eta de tiară politicuri neba unda gaștes martel partea și s-a parlament omul ne subași rom amezet cu asubari da aset cu reforma gagzel des în martul bit rom aiz principe grațaris recomendibuli da argi practica da standarde grațar se bobs europis continente aiz se poți actualize nu își fac za sam sfarot arase bobs. Și batem, zalen didi madlobat, cu anidroi, tu ești madlobarom, miret, gada ce mașim onețileba. Madlobat, sota hmauri, o imedia, ismodara. Și batem, o ismoda, madlobat, cu anidroi, madlobat, cu anidroi, tu ești usmendit, Levan Natroșvils, Samartleani Arceune Biseda, Democratis, Sairta Șoriso, Sazuga Dobis, Ahmasrule Beli, directoris Moadgiles. Ce ne-a hlobat sa șualeba, șemovi cu anot, ce ne-a meorest umari, calbatoni Tamar Corzaia, sa cartul parlamentist Evri, sa ram și dobise, calbatoni Tamar, madlobarom, guertu. Ok, salve, bine, mădlobă, mulțumesc. Calbaton Tamar, dres, s-a interesat grei cu parlamentul și parlamentul este aici domare usmendit. Tavari pretenzia parlamentului s-a admin, aris dres, isro, moșlilia, tavari funcția, s-a zedam hedolo funcția, da, am tavar misias, cu ecmi sa cam dublu organo, ver, da, aras roleps. Modit, tu ai șefa să bit, David, scot, tu ai ziarept tuara am poziția asta, tu ai azrit raris ma provocire beliac, politicuri neba, tu ar se bobs, schoaria luri, halșem șreli pactorebi. La tcomandam, holot politicuri neba, isrum, parlamenti, aras roleps, azedam hedul funcțias, imitam rom. Is mecanisme, virat, scoax, parlamentis reglamenti, im se atusrogava controlul, ce înseamnă naši angarișul al debului organului, bis rulet se acmarise, unde ar se bude subrolul politicului neba. Dres me dau su eu, asta ne-a cauși rebi ce kitva, des hoata șeuri spirda pirarda, des durașa lopa poșuma,
პირველად არიდა პასუხისგაცემას თავი და რომ დავაზუსტები და მე პირდაპირ არ მიპასუხა, მაგრამ მან აღიარა რომ ეს არის სერიოზული პრობლემა. მაგალითად, თუ როდესაც ლაპარაკობენ საქართველოს პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის დარღვევაზე, იმიტომ რომ თურმე მთავრობის თანხმობის გარეშე დადის ქვეყნის ინტერესების სასარგებლოდ ევროპაში, მე დავსვი კითხვა, თუ ეს არის კონსტიტუციის დარღვევა, მაშინ პარლამენტის წევრების წინაშე ანგარიშვალდებული მინისტრები პასუხს რო არ აძლევენ, რაც კონსტიტუციური ვალდებულებაა მათი, არის თუ არა ეს კონსტიტუციის დარღვევა? ვითხოვე რომ კი ან არა ეპასუხა, პოტენციური დარღვევა მაინც. Და მან თქვა, რომ ეს არის სერიოზული პრობლემა და მე აი თქვენს გვერდით მიგულეთ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს სინამდვილეში ასე არ არის. არავის გვერდით არ არის, არ არიან უმრავლესობის წარმომადგენლები, იმიტომ რომ მიჩეული ვართ იმას, რომ საერთოდ არ გპასუხობენ, ან თუ გპასუხობენ, ის შინაარს გამოცლილია ყველა პასუხი მათგან, ანუ არსე იშვიათი გამონაკლისების გარდა, ძირითადად უბრალოდ რახან კონსტიტუციაში წერია, რომ პასუხი უნდა გასცეს, მაშინ რაღაც ფორმალურ ფურცელს აგზავნიან, მაგრამ იმ შინაარსზე, რასაც ჩვენ ვითხოვთ, რა თქმა უნდა, პასუხები ძალიან იშვიათად მოდის. ამიტომ ეს ელემენტარული საკითხია და თავად ქართულ ოცნებას კონსტიტუციის დამრღვევი მინისტრები ყავს მინისტრთა კაბინეტში. ამიტომ ნუ იშვერენ თითებს სხვაგან, უნდათ შეხედონ იმას, რომ მათივე არჩეული მთავრობის წევრები არიან პოტენციური კონსტიტუციის დამღვევები. და ხა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ნამდვილად არ არის სავალდებულო იმის შესაფასებლად, თუ რა ხდება. გარდა ამისა, ძალიან ბევრი ილაპარაკა მან დობის ჯგუფთან დაკავშირებით. ეს დობის ჯგუფი არის უსერიოზულესი პრობლემა. კი ბატონო, და თქვა ასეთი რამ, რომ არც ერთ შეხვედრას ოპოზიცია არ ესწრებაო, არ მონაწილეობს დობის ჯგუფის მუშაობაშიო. ჯერ ერთი არ იყო ზუსტი, რამდენადაც ვიცი ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ბატონი თემურ ჯანაშია ესწრება და შეგვიძლია მოიწვიოთ და ალბათ თვითონ ლაპარაკებს უკეთესად, მაგრამ მეორე არის ის, რომ ნდობის ჯგუფი შედგება ხუთი წევრისაგან და აქედან სამი უნდა იყოს ხელისუფლების წარმომადგენელი და ორი ოპოზიცია და მეხუთე წევრს ცოცხალი თავით არ იმატებენ ნდობის ჯგუფში, არ სურთ რომ ორი ოპოზიციის წარმომადგენელი იყოს და ასევე სრულიად მოუქნელი წესები აქვს ნდობის ჯგუფს იმისათვის, რომ ოპოზიცია იყოს ეფექტიანი ამ კონტროლის ფარგლებში. ამიტომ ეს საუბარი, რომ ვთქვათ, პარლამენტს ყველაფერი მოწესრიგებული აქვს და რეალურად ყველაფერი დალაგებული, მგონია რომ არ არის სწორი და ეს დასტურდება ფაქტებით. გარდა ამისა, ყველა მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, თუ რამე ხდება პარლამენტში ეს საგანგებო რეჟიმის შემოხება და ის, რომ საშუალებს ვერ დაუშვებთ პარლამენტის წევრები და ადამიანის შემოშვება, ხალხის შემოშვება არ შეიძლება, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. უსაფრთხოებით ხსნიან ამას, ხომ ასეა? Ну, რა თქმა უნდა, ყველა დიქტატურა უსაფრთხოებით ანადგურებს თავისუფლებას, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ხო? ანუ უსაფრთხოება არის ის საფრთხე, რომელთან შეიძლება ჩვენი თავისუფლება საბოლოოდ განადგურდეს და სინამდვილეში პირიქითა თავისუფლების სამსახურშია უსაფრთხოება, ხო? უსაფრთხოება არის, იმიტომ რომ ჩვენ გქონდეს თავისუფლება და თუ ეს იდეა უსაფრთხოების შეჭამს ამ თავისუფლებას, იქ ვართ უკვე დიქტატურაში. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ უბრალოდ პარლამენტის თავმჯდომარე დღეს არ იყო გულწრფელი, იმიტომ რომ ის ლაპარაკობდა თანამშრომლობაზე, მაგრამ ისინი არავითარ კომპრომისზე არ მოდიან, როდესაც ჩვენ კომპრომისულ წინადადებებს თავაზობთ, მათ ეს არ მონდათ. ანუ სადაც მათი ინტერესების, პრინციპული ინტერესების ხაზი გადის, ისინი არ გთანხმდებიან. აი მაგალითად, თუ თანამშრომლობაზე გვესაუბრა, ჩავედით სამუშაო შეხვედრაზე, სადაც სასამართლო რეფორმა უნდა განგვეხილა, სასამართლო რეფორმის საკითხები, ვიცით, რომ 9 ნაბიჯიდან ერთ-ერთი სასამართლოს რეფორმა და როგორ უნდა განახორციელოს ქართულ მოოცნებამ სასამართლოს რეფორმა, როდესაც პარლამენტის წევრები არც ერთი არ აღიარებს, რომ საერთოდ რამე პრობლემაა სასამართლოში, არც ერთი. მაშინ რაზე უნდა ვილაპარაკოთ, ხო? მოდიან არასამთავრობო ორგანიზაციები და საუბრობენ გაჯანსაღების თავიანთ ხედვაზე, რომელიც შეიძლება მოგეწონოს ან არ მოგეწონოს, მაგრამ გაჯანსაღების და ძირეული რეფორმებზე გველაპარაკებიან იმისათვის, რომ სასამართლომ დაიბრუნოს ნდობა. და ამ დროს ქართულ შალვა პაპუაშვილი, ანდრეო ხანაშვილი, არჩილ თალაკვაძე საუბრობენ, რომ საერთოდ არა სასამართლოში პრობლემა. კი ბატონო, აუცილებლად მინდოდა მეკითხა ამ საკითხთან დაკავშირებით, ასე რადგან თქვენ წამოჭერით, საინტერესოა დღევანდელი შეხვედრა როგორ დასრულდა. ჩვენ ვიცით, რომ სამოქალაქო საზოგადოებას ჰქონდა მომზადებული და ინიციატივები წარდგენილი აქვს, ამიტომ საინტერესო იყო მათ როგორ მიიღეს ეს და დღეს მაინც რაიმე თანამშრომლობისთვის მზაობა გამოიხატა. აი სწორედ ამაზე გიყვებით, ქალბატონო ირინა,
avarie să rezolvăm, mate actorul, arătător, organizația se armătă, nu actorul, în timpul celui, tot ce se tragoerti, anițul, le bebi spacheti, mum să te publicăm un proiect, și să ahiti, namușe varie, cam ca asta. De aia se prezentați, taviente, idee, bis, gazia, revaluta, aici, bis, toma, se uceva, mușero, să ar tot fundamentul, dar te-a hubeba cartul, eu sunt mama. Anu, dresați, ghive, poziția, iho, ama. Radkma, da, nu, dresați, asul de emitiru, era prezevește, tahne, nimit, omromba. Echalo, desat, snobil, vetingis, programa, visa, ideea, romul, sa sara, sa turbo, organizație, visa, vozu, mehele, supreme, strați, gulis, hums. Musa Martel, Sasa Martel Corpusis, Gajan Sarebas, Albanuri modeli, Trasnișna, Simastro, Musa Martel, Biunde, Gadea Mutsuden, Sasa Bamisic, Qualificiuri, Sando Comisii Smir, Ketil Sindisere, Bastanda Kaușerevite, Dausa Butabil, Kone, Bastanda Kaușerevite, Mincam Test, Sovergaiuli, Sasa Martel Sistemași. Acestit arunde e gos. Ho, magram, sartot tuli aru, eset gadamut zveba, sartserti mosamartle am kakanaši aru kumde bareba. Shemtko mem shevtao zopro kompromisul versiaru, maši modit rogur xedev, ta iam problemis mogoarebas, ru sasamartos mimart sazugadoebas ara akanda doba. Rahan, ai eseti problema uk amdens rogla barakov, sasamartos sistema, zese ege, ho, problema kakanaši, ragas problema da. Iknev tkuen guitrat ra problema, da, nu amastan da kaushirabit meri isev zavide aru, esasea, da, isisea. Mogat, îți trebuie să realizezi un cărcat actuc a celorlalți bistonezi, actuc. Când îl rogori actun situa banze, da, pirda pirargi, pasuhunde schvăcirosi gădai, anun sau. Ei bate, anun da brânză vicirosi gădai, anun rogort cesi opoziția da, anun. Crezai că uțna urii coiș, că baton tamarom. Ai rotsa tkuen opozitsiam da kolegebma am mimartulebit gamoqvetes tavari problema parlamentis ro is azizdamkhedolo funktsias verasrulebs da arasrulebs iqo aseti pasuxi rom garqvolzlat pasuxi rom am parlamentis qolaze didi problema aris iso rom arqavs opozitsia o aseti iqo parlamentis tamjdomaris khmamagali ganatskhadi da es iqo qolaze tavar problema tsarmochenili Raze daqnobits sheidzleba ambobdes amas spikeri da tkuen rogor pikrobt ai aset moțemulobashi rogor ar shesadzrebeli gaumjobeseba tanamshromlobis ai rotsats isini bolos magalitad moatsodebda gitsvets tanamshromlodo ai rogor arit tavsebadi es ori ambavi ertmanetdan Iciți că arăpărze dacă nu bitor la pară copsi sama. Subrălut mi-ți se spia rulat munge bine. Așa gândesc cu tăi trebuie mat ma politicul ma gunde ma se arce unu da se te ritorica gamoi care nu magram. Rocor șeizile pe asta cos mașină. De ce smeșe mi-ți cu a șeva pasu mi-ți trebuie unde le gamos. Nu rocor să chem să fie vreo de amangrevele de oram. Iți șalva papuașul maru arșele ba tolu ba dasua. Ისეთ საკითხებს შორის, როგორც არის პოლიტიკური თანამდებობის პირების, მაგალითად პარლამენტის წევრის, მთავრობის წევრის და ასე შემდეგ, გამჭვირვალობა და მისი დაფინანსების წყაროების გამჭვირვალობა და საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულებასა და სამოქალაქო საზოგადოების, ანუ იდეალური მიზნებისთვის შექმნილი კერძო ორგანიზაციების გამჭვირვალობა შორის. ეს ხო არის დემოკრატიული საფუძვლების განადგურება და ტოტალიტარიზმისკენ სვლა სინამდვილეში, ეს მან ძალიან კარგად იცის. და ამაზე რო ვუთითებთ, მაშინ გამოდის დემაგოგიური განცხადებები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არა, ესე იგი, ასე ვთქვათ, მავნე ფულის, მაგალითად, მავნე ფული საქართველოს შეიძლება იყოს რუსული ფული, ხო? Magis, amis gakontrolobis sašualobebi aks khelisuflebas, magram soret es aris, rom atundet totaluri kontroli ganakhortsielon da qvela miughebeli idea chaakhshon am resursebis kontrolit da es aris uko totalitarizmis kesla chven diegh politikosebi parlamentis tsevrebi mtavrobis tsevrebi ravitsi tanamdobobis pirebis mosamartlebebi რა თქმა უნდა, ანგარიშვალდებული ვართ საზოგადოების წინაშე, იმიტომ რომ ჩვენ ვართ გადაწყვეტილების მიმღები და ჩვენ ფინანსდებით სახელმწიფო ბიუჯეტიდან და როგორ შეიძლება ასეთივე ანგარიშვალდებულება დავავალოთ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც გადაწყვეტილების მიმღები არ არიან, უბრალოდ თავიანთ იდეებს გვიზიარებენ და წინადადებებს თავაზობენ. აი ეს არის საშიში ტენდენცია, რაც არის რეალურად იმის მანიშნებელი, რომ საქართველოს ხელისუფლებას უკვე ხელისუფლებები, ანუ ხელისუფლების შტოები რომ დაიმორჩილა და მიიტაცა არ ყოფნის, ახლა უნდა გადავიდეს სამოქალაქო საზოგადოების ტოტალურ კონტროლში. Სწორედ ის რომ სამოქალაქო საზოგადოებას და ოპოზიციას მტრად აღიქვამენ და ამით პოზიციონირებენ რომ საქართველოში მტერი, ქვეყნის მტერი არის ოპოზიცია და სამოქალაქო საზოგადოება.
Absolutul de a fi temitorul este nicnii, არჩევნებს ერთხმას და არა როგორც გადაწყვეტილების მიმღებს და ხელისუფლებისთვის დაკვეთის მიმცემს. Arată sinandulești chema, este aris gădețcotele bismigeba, dar mere imis vate vise maristui sas mokcese chema. Da, este ucre daivitzka cartul maotzneva, mai mi tabrom. Thormetit eli cheli suplebeshi este gădețarbe bolivadar. Vazeli maximum de democratu sahem suplebeshi, dar ma tehla ucre este cheli suplezala ucre bise sas ucre. Şenarchunebeshi care arăgase. Totalitarul tata, totalul tata, viati zalopre, biscam care. Da, tu nebuli aria, o să-mi faci șase poziții, rebeno, mi-o trebuie să dar ce bine. Calbeton tamar, ce devati ucna uri, dres, racijo, tu aș fi sacem iho, ai polarizația standard ca și rebit ganska de bebi. Tu ce nadrego este modarul, ai polarizația și sim bral stebne în opoziție, dres iho ganska de barum, tam smohoulit ermeniari seso, magalita de arsul halakoade ambob da se trames, acat să. Răgaz ce xuri situația e cu Olțul, tu ești neareghiare ben rom, cu ecanași arse bobs polarizația da ies aris, tausmochmeuli problema, mașin rogurari șesadzlebeli, ide verti, evropuli recomandații șesruleba, depolarizații, mirceva, ai rariske bicoteba, mi martulebit. Iți te depolarizezi smirce o zile martie, a compromise bitare și să zlebeli. Rute să scadeți cotele bismire, bis proces și sine gismene, dar și în sine de basi ziare, bine să arăți depolarizația media ara perde. E ca rața unde îl apară cu un pirul de tauri, opoziție, șețolă, strategie de gațile, tu pro. Rugurgi, opoziția, mi-sini ce a ce a gdușoxi, anu. Uki duresa da va controla toala taus maximalurat stilopt rotanem shrolobit rejimshi gadavidet kho akamde radikalebs gvezakhnen opozitsias ekhla isin chaurobuli tskhi iqo ro rato marismiso radikalobi gantsqatebebi rato ar iqo tavdasmebi da ase shemdeg da sakmaot ისეთ გომარებაში ჩავარდნენ, რომ თვითონ მოგვიწოდებენ, რომ თვითონ ახლა პოლარიზაცია დავასრულოთ. Ჩვენ დასრულებული გვაქვს პოლარიზაცია. ახლა მთავარია თვითონ გადმოდგან ნაბიჯები და გაითვალისწინონ ჩვენი წინადადებები. Მაგრამ სულ ასე იყო, რატო დაიწყეს პრეზიდენტის წინააღმდეგ იმპიჩმენტის პროცედურა? Იმიტომ რომ მთავრობა უცებ გადაწყვეტდა, რომ სალომე ზურაბიშვილი არ წასულიყო ყოველგვარი დასაბუთების გარეშე და მერე სალომე ზურაბიშვილი კიდე თვლიდა, რომ ხალხის მიერ პირდაპირ არჩეული პრეზიდენტი იყო და ვალდებული იყო შესრულებინა და წასულიყო საზღვარგარეთ და ამიტომ გადაწყვეტეს, რომ სალომე ზურაბიშვილმა დაარღვია კონსტიტუცია. Სინამდვილეში კონფრონტაციის სათავეში ყოველთვის დგას ქართული ოცნება. Მას არ სურს არავინ და არაფერი, ვინც არ ემორჩილება მათ გადაწყვეტილებებს, მათ სურვილებს და ასე შემდეგ და მე დგანა და თავხედურად კიდე მოგვიწოდები, რომ ჩვენ შევწყვიტოთ პოლარიზაცია. Ჩვენ არ ვართ პოლარიზებულ პროცესში პირიქით, თვითონ გვერეკებიან საბოლოო ჯამში მოლაპარაკებების მაგიდიდან, იმიტომ რომ არანაირი კომპრომისი არ მოდიან, არანაირი განსხვავებული აზრის მოსმენა და გაზიარება მათ არ სურთ. Ei, bătăno, შემდეგი კითხვა მინდა ასეთი დაგისვათ, აი ახალი პრემიერ-მინისტრის ვიზიტი, პირველი ვიზიტი და ეს ძალიან სიმბოლურად, სიმბოლური დატვირთვა მიანიჭეს ამას, განხორციელდა ბრიუსელში, ხომ? Სამთავრობო დელეგაციამ მონაწილეობა მიიღო საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს და ნატო საქართველოს კომისიის ხდომაში. Რა სიახლეებს ელოდებით, ქალბატონ თამარ, რაიმე შეიცვლება საგარეო პოლიტიკის განხორციელების მიმართულებით ნატოსთან და ევროკავშირის ევროინტეგრაციის კონტექსტში? Რაიმე ცვლილებას, რაც ისეთ საზოგადოებრივი წნეხის აუცილებლობას არ გამოიწვევს, როგორიც იყო მაგალითად მარტის აქციები? Ამ მიმართულებით რაიმე იცვლება, როგორია თქვენი ანალიზი? Იცით რა არის, ძალიან რთული ამის პროგნოზი. Mă gândesc că dinamica ar fi ცვლება, რადგან
Ძალიან კაფიო გზავნილებით იქნა ირაკლი გობახიძე იქიდან გამოშვებული, მაგრამ საფრთხე შემცველია მათი რიტორიკა სამოქალაქო საზოგადოების სტრუქტურიზებასთან და გამჭვირვალობასთან დაკავშირებით. Მე არ გამოვრიცხავ, რომ მათ კიდევ დააინიცირონ რაიმე სახის პროექტი, რომელიც მიზნად დაისახავს სამოქალაქო საზოგადოების კონტროლს ტოტალურს და ეს რისკები ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს წინ. Ამის თქმის საფუძველს მაძლევს პრემიერ-მინისტრის განცხადება, როდესაც ის პარლამენტში დამტკიცების დღეს იყო და პირველად გააჟღერა სწორედ სასესიო დარბაზში, რომ პრობლემა არის სამოქალაქო საზოგადოების უსტრუქტურო, ანუ მისი სტრუქტურიზაცია დაისახა მიზნად და რა თქმა უნდა, დღეს შალვა პაპუაშვილის მიერ გაჟღერებული საკითხები გამჭვირვალობასთან დაკავშირებით და ტოლობის დასმა, საშიში ტოლობის დასმა, ესე იგი სახელისუფლებო გამჭვირვალობასა და არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალობას შორის. ამიტომ მე არ გამოვრიცხავ, რომ შეიძლება მათ ერთ დღეს მოიფიქრონ და რაღაც ახალი პროექტი შემოიტანონ პარლამენტში. კი ბატონო, და კიდევ ერთი ესეთ გარკვეულწილად საშიში ტენდენცია, რაზეც მე გავამახვილე ყურადღება და თქვენი ანალიზი მინდა რომ წამოგვეშველოს. შალვა პაპუაშვილმა ორი დღის წინ თქვა ასეთი რამ, რომ აქედანვე ჩანსო, რომ რადიკალური ოპოზიცია ზოგიერთ ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციასთან არის შეკრული. მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ შევედით ამ საარჩევნო წელიწადის ფაზაში, ხომ? Და ისინი ემზადებიან ოქტომბრის არჩევნების დისკრედიტაციისთვის. Ამას რა საფუძველი შეიძლება ქონდეს? თქვენ ხედავთ დღეს ასეთი რისკის მოცემულობას, ასეთ რეალობას და ზოგადად მოდით უთხრათ ჩვენს აუდიტორიას, როგორია ამ სადამკვირვებლო მისიების როლი, ადგილობრივი სადამკვირვებლო მისიების როლი არჩევნების დემოკრატიულად ჩატარების პროცესში, ვინაიდან ჩვენ უკვე მივეჩვიეთ, რომ მათგანაც მტრის ხატი იქმნება. Იცით რა, მე უბრალოდ არ მისმის, რას ნიშნავს არასამთავრობო ორგანიზაციასთან შეკრული. თოკით არიან განდამული თუ არ ვიცი. Რას გულისხმობს ამ შეკრულობაში? ეს ძალიან მან უნდა განმარტოს ერთი სიტყვით. Რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათი დანიშნულება და როლია, რომ დაიცვან თითოეული ამომრჩევლის ხმა. Და რა თქმა უნდა, ყოველთვის ასე იყო, მათ შორის 2012 წლის არჩევნებში, როდესაც ქართული ოცნება იბრძოდა გამარჯვებისთვის და წინა ხელისუფლების დასამარცხებლად, ძალიან კარგად დადიოდნენ იმ ენჯოებთან იმისათვის, რომ გაეგოთ რა ტიპის დარღვევები იყო, რომლებიც დღეს მტრად გამოაცხადეს. დიახ, მაშინ ძალიან კარგად დაინტერესებდათ საერთაშორისო გამჭვირვალობის, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის, სამართლიანი არჩევნების ანგარიშები და ძალიან კარგად აფრიალებდნენ წინა ხელისუფლების წინააღმდეგ. მაგრამ ახლა, როდესაც ეს ორგანიზაციები ისე იქდგან, სადაც იდგნენ და სიმართლეს ლაპარაკობენ არჩევნებთან დაკავშირებით, ახლა ცდილობენ, რომ დეზინფორმაცია შემოიტანონ, რომ ვითომ რაღაც პოლიტიკოს ერთად შეკრული არიან. Ну, შეკრული სიტყვა ძალიან საინტერესოა. Да, რა თქმა უნდა, ის ფეთთან დაკავშირებით, რაც მათ გააკეთეს 2020 წელს, ეს იყო დისკრედიტაციის მცდელობა, მაგრამ არ გამოუვათ, იმიტომ რომ ამას ყველასფერს ხედავენ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, რომლებიც დემოკრატიას უჭერენ მხარს ამ ქვეყანაში და საერთოდ ყველგან მსოფლიოში. ისინი ყველას ეხმარებიან, ყველა სახელმწიფო, სადაც იმ ქვეყნის მოქალაქეებს სურთ დემოკრატიაში ცხოვრება და NDI-ის სადამკვირვებლო მისია ჩამოდის პირველად საქართველოში. ეხლა რა სიტყვაა, რომ NDI მიკერძოებული იქნება თავისი დამკვირვებლებით, გრძელვადიანი დამკვირვებლებით ეყოლებათ და იმ დღეს საარჩევნოებს. Амитом არ გამოუვათ ეს დისკრედიტაცია ყველასი და ყველაფრის მათ. Ეს არის ზუსტად ბრძოლა საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ, ბრძოლა დემოკრატიის წინააღმდეგ, რასაც ისინი აკეთებენ. ხალბატონ თამარ, ბოლო კითხვა მექნება და ამით დავასრულოთ. საქართველოს მესამე პრეზიდენტი ამბობს ასეთ რამეს, რომ რუსეთში ნავალნის სიკვდილის შემდეგ ის აბსოლუტურად დაუცველია. მან თქვა, რომ ამან პუტინმა უკვე ერთხელ მოწამლა იგი და ახლა, როდესაც სააკაშვილის ბედი არის საქართველოს პენიტენციური სისტემის ხელში, იგი თავს დაუცველად გრძნობს აბსოლუტურად, რადგან მისი განმარტებით რუსეთის უშიშროების სამსახურები აკონტროლებენ ყველაფერს და განსაკუთრებით ამ სისტემას. რამდენად რეალურია ამის რისკები? თქვენ როგორც დეპუტატი ხედავთ თუ არა დღეს ამ რისკების რეალობის და აუცილებლობა მისი, რასაც ახლა მისი პარტია ითხოვს ხელმოწერებით, რომ ის გათავისუფლდეს? გარკვეულწილად ეს შეიძლება იყოს მისი სიცოცხლის დაზღვევის გადარჩენის გარანტიები, როგორ ფიქრობთ? Თუ გავითვალისწინებთ იმას, როგორ მუშაობს ჩვენი უსაფრთხოების სამსახური, ასევე თუ მხედველობაში მივიღებთ იმას,
როგორი ანგარიშები მოაქვს უსაფრთხოების სამსახურს საქართველოს პარლამენტში, მაგალითად დახურულ საპლენარო სხდომაზე, როდესაც ის წარმოგვიდგენს ჩვენ ანგარიშებს. Მაშინ ძალიან საფუძვლიანია ეს ეჭვი, იმიტომ რომ ჩვენ არასოდეს არ ვიცით, მაგალითად რამდენი ჯაშუში დაიჭირეს რუსეთიდან და ასე შემდეგ. არა გვაქვს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია, ამიტომ არ ვარ დარწმუნებული, რომ საზღვრები სათანადოდ კონტროლდება, ხო? ამავდროულად ჩვენ ხედავთ, როგორი აგდებული დამოკიდებულება აქვს საქართველოს ხელისუფლებას მესამე პრეზიდენტის პატიმრობასთან და მის ჯანმრთელობასთან მიმართებაში. ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს პენიტენციური სისტემიდან მაგალითად გიორგი მამალაძე, რომელიც ჯანმრთელი შევიდა ციხეში, საკაცით გამოიყვანეს და არავინ არ სვამს შეკითხოს, რომ რატომ ხდება, რომ ადამიანები ციხიდან დაავადებული გამოდიან, ხო? და ბუნებრივია, რომ ეს ეჭვები სამართლიანად ჰქონდეს მიხეილ სააკაშვილს. ჩვენ თუ ვაშენებთ ევროპულ სახელმწიფოს, მე არ მახსოვს, რომ ევროპული სახელმწიფოდან ეს ევროპულ სახელმწიფოებში საკაცეებით გამოყავდათ ადამიანები ციხიდან. მათ მკურნალობენ და მერე აბრუნებენ, ხო, პატიმრობაში. და ჩვენ ვერ მივახციეთ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით გამოიყვანათ თავის დროზე, მიეცათ მკურნალობის საშუალება და ასე შემდეგ. გვახსოვს მაშინ ხელისუფლების ქილიკი და ახლაც ქილიკობენ მის ჯანმრთელობაზე. ეს არის უღირსი საქციელი. რაც არ უნდა მტერი იყოს ქართული ოცნებისთვის მიხეილ სააკაშვილი და რა თქმა უნდა მათთვის ის მტერია, იმიტომ რომ რა ვიცი, ზურგს უკან იხედებიან და ნაციონალურ მოძრაობას ხედავენ ალბათ და ნაციონალური მოძრაობის ეშინიათ, მაგრამ არ უნდა ელაპარაკო ასე ადამიანზე, რომელსაც ზუსტად იცი, რომ სჭირდება სამედიცინო მხარდაჭერა. ყველაფერს უკავი დავადებოთ. დიახ. დიდი მადლობა. მადლობა თქვენი დროისთვის, ქალბატონ თამარ, უდაოდ საინტერესო პასუხები მოვისმინეთ. მადლობა თქვენ დაგემშვიდობებით. ჩვენ მოსმენთ ქალბატონ თამარ კორძაიას, საქართველოს პარლამენტის წევრი, პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ახლა ჩვენ უნდა გადავიდეთ უკრაინაზე. უკრაინაზე უნდა ვისაუბროთ. პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება გიორგი კობერიძე, იგი პოლიტიკის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელია. ბატონ გიორგი, მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში საღამომშვიდობისა. გამარჯობა. ბატონ გიორგი, ორი წელი გავიდა, ხომ, უკრაინაში რუსეთის შეჭრიდან. 24 თებერვალი იყო ეს დღე, როდესაც პუტინმა განახორციელა შეჭრა. ცივილიზებული მსოფლიო გაერთიანდა უკრაინის გასაძლიერებლად, ამას მთელი მსოფლიო უყურებს და ადევნებს თვალს და ეს ძალიან ლოგიკური გახდა, იმიტომ რომ მსოფლიო დარწმუნდა, რომ აგრესორი პუტინი არ არის მხოლოდ უკრაინის პრობლემა. ბოლო მხარდაჭერებთან დაკავშირებით მაყურებლისთვის ვიტყვი, რომ ევროკავშირის საბჭომ რუსეთის წინააღმდეგ უკრაინის ტერიტორიის ოკუპაციის გამო დაწესებული სანქციები ერთი წლით, 2025 წლის 24 თებერვალამდე გაახანგრძლივა. ევროკავშირისგან, როგორც იცის ჩვენმა აუდიტორიამ, უკრაინისთვის 50 მილიარდი ევროს ღირებულების პაკეტის დამტკიცება საბოლოოდ მოხერხდა. კანადა უკრაინას 8 საბრძოლო დრონს გადასცემს, ასევე უცხოური მედია არცელებს ინფორმაციას დღეს, რომ კანადა მზად არის მხარი დაუჭიროს ჩეხეთის ინიციატივას უკრაინისთვის 10,000-ობით საარტილერიო ჭურვის სხვადასხვა ქვეყნიდან სწრაფად მოწოდების შესახებ. ეს ნაწილია იმ მხარდაჭერისა, რაც არის უახლესი და რაზეც ვრცელდება ინფორმაცია, და ამ ტიპის მხარდაჭერა არ წყდება. თუმცა იზრდება რისკებიც, მაგალითად ჩვენ დავინახეთ, როგორ გაჭირდა ამერიკაში ბოლო მხარდაჭერის პაკეტის დამტკიცება. ბატონ გიორგი, ორი წლის თავზე ამომიდან არსებობს რაიმე ცნობები ან რეალური მოცემულობა იმისა, რომ უკრაინაში ოკუპანტების ფართომასშტაბიანი შეჭრის მეორე წლის თავზე მაინც ცეცხლის შეწყვეტის და მშვიდობიანი მოლაპარაკებების დაწყების შანსი გაჩნდეს? არა, არანაირი, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთ მხარეს ამბობს არ სურს ცეცხლის შეწყვეტა, იმიტომ რომ ცეცხლის შეწყვეტა იქნება აბსურდული ამოცემულ ეტაპზე, როგორც უკრაინისათვის. ეს ნიშნავს, რომ უკრაინას ცეცხლის შეწყვეტა ამ ეტაპზე პრაქტიკულად პერმანენტულად თმობს ამ ტერიტორიებს, ხოლო რუსეთს შეერა, რომ იმის ომს იგებს და შესაბამისად ის არაფერებს, რომ ამ რწმენის ფონზე მანე შეტევა შეაჩეროს. აქედან გამომდინარე, რომ ამის მზაობა არც ერთ მხარეს არ აქვს, ლოგიკურიც არ არის, არც ერთ მხარეს არ აქვს და მით უმეტეს ლოგიკური არის, რომ უკრაინას არ აქვს, რადგანაც უკრაინამ ძალიან დიდი სისხლი გაიღო იმისათვის, მსხვერპლი გაიღო იმისათვის, რომ თავისი შედევა მოეგერიებინა, შემდეგ კონჩეტევას ეწარმოებინა და ახლა ესე უბრალოდ ცეცხლის შეწყვეტას ტერიტორიების შერჩეს რუსეთს მსგავსი რამ გამორიცხულია. აქედან გამომდინარე,
შემდგომი ეტაპი რაღაც სამშვიდობო მოლაპარაკებები კიდევ ასევე ძალიან მცირეა, იმიტომ რომ საბოლოო სამშვიდობო მოლაპარაკებებისათვის საჭირო ძალიან ბევრი წინაპირობა არსებობს, რომელიც დასაკმაყოფილებელია, მათ შორის თუნდაც ის, რომ მხარეებმა ერთმანეთზე, ესე ვთქვათ, დევნა შეწყვიტონ, ამიტომ გამორიცხულია მაგალითად იგივე ევროპისა და უკრაინის მხრიდან. რა, აი პუტინის განცხადები, ბატონო გიორგი, აი კითხვებით გავყვეთ, ბევრი რამ მინდა მოვასწრო. ავდეევკის ქაოსური დაცემის შემდეგ უკრაინაში რუსეთის წინსვლა გრძელდება. ბაო ეხლა ასე პოზიციონირებს პუტინი თავისი აუდიტორიისთვის და არა მხოლოდ თავისი აუდიტორიისთვის, ალბათ ეს მესიჯები გარემოხმარებისთვისაც არის ხომ მომზადებული და განკუთვნილი. ეს ოპერაცია მართლაც ავდევკიდან გამოსვლა დაემთხვა უკრაინის არმიის მთავარსარდლის ზალუჟნის ჩანაცვლებას სირსკით. აქ ექსპერტების აზრი იყოფა და ნაწილი მიიჩნევს, რომ ავდევკა არ იყო სტრატეგიულად უმნიშვნელოვანესი წერტილი, ამიტომ ასეთი დრამატული მნიშვნელობაც არ უნდა მივანიჭოთ უკრაინისთვის და არ უნდა აღვიქვათ როგორც ტრაგიკულად დაკარგული რაღაც სამხედრო სიმაღლე. ზოგიერთი ექსპერტი კი პირიქით, რამდენად ძლიერდება დღეს რუსეთის აგრესია და როგორ ფიქრობთ, რამდენად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ახლა უკრაინისთვის დროს სამხედრო მხარდაჭერის, ფინანსური მხარდაჭერის, საომარი აღჭურვილობის და სხვა ტიპის მხარდაჭერის აღმოჩენის თვალსაზრისით, ვინაიდან სწორედ აი ამ საარჩევნო წლის ციკლში ამერიკაშიც, ევროკავშირშიც, ევროპის ქვეყნებშიც როგორღაც გამოიკვეთა რისკი, რომ შესაძლებელია დღის წესრიგში ამ ქვეყნების დღის წესრიგში უკრაინამ დაკარგოს ცენტრალური ადგილი. რას ფიქრობთ თქვენ ამაზე? დავიწყოთ იმით, რომ ავდიივკას საუბრისას კონტექსტის გარეშე აზრი არ აქვს ამ ქალაქზე საუბარს. ეს ქალაქი იყოს 35,000-იანი მოსახლით, ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ უკრაინელებს ეწარმოებინათ შემდგომი შეტევა დონეცკზე. შესაბამისად მნიშვნელობა ძალიან დიდი იყო უკრაინელებისათვის, მაგრამ არა რუსებისათვის. თუ არ გავითვალისწინებთ სხვა პოლიტიკურ კონტექსტს, როგორიც არის ის, რომ რუსები ავდიივკას უტევდნენ 2014 წლის შემდეგ. და მიუხედავად იმისა, რომ ავდიევკაზე თითქოს რაღაცა შეტევა მოკლებული იყო ამ წლების განმავლობაში, ანუ საუბარი მაქვს 2015-2022 წლებში, ტყუილია, ავდიევკა იყო ის ერთადერთი ტერიტორია მარინგას გარდა, სადაც არასდროს ცეცხლი არ შეწყვეტილა, ხო? 2022 წლიდან მოყოლებული, რუსები პრაქტიკულად 2 წლის განმავლობაში უტევდნენ ავდიევკას და შესწირეს იმ რაოდენობით ადამიანი, რამდენიც ავდიევკაში სულ არ ცხოვრობს. შესაბამისად, ახლა თავად განსაჯოთ ეს ავდიევკას მნიშვნელობა, ანუ ტყუილი ამბავია, რომ თქვათ ის, რომ ის მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ასისი ძალიან ხაზგასმელი და აუცილებლად სარწმელი ფაქტია, რომ ავდიევკასათვის რუსეთმა ის მსხვერპლი გაიღო, რომელიც პრაქტიკულად ამ ქალაქისათვის არც ერთი რაციონალური სამხედრო ძალა არ გაიღებდა. საუბარი მაქვს არა რაღაცა ათასობით სამხედროზე, არამედ საუბარი მაქვს 10,000-ობით დაჭრილ, მოკლულ და გამოთქილ სამხედროზე, რომლის შევსებაც არ მიუხვდათ იმისა, რომ რუსეთს აქვს მზაობა გასწიროს თავის სამხედროები, მათი შეწირო ასეთი მარტივი ამბავი არ არის. ამიტომაც ავდიევკა მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია ორივესთვის სხვადასხვა რამის გამო, მაგრამ საბოლოო ჯამში უნდა ვიგავიკოთ კონტექსტი, ხო? რუსეთმა თავის წარმატებას მიაღწია, მაგრამ მიაღწია იმ ფასად, რომელიც შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში იყოს პიროსის გამარჯვება, ხოლო პიროსის გამარჯვება გვეუბნება იმას, რომ კიდევ ერთი ასეთი გამარჯვება და შესაძლებელია პირიქით არმიას აქეთ შეექნა საფრთხე. ამიტომაც არის ეს, ესე ვთქვათ, საკმაოდ საინტერესო საკითხი. რა შეეხება ევროპელებს და ამერიკის დღის წესრიგიდან უკრაინის მოხსნას, ჩვენ საუბრობთ ლიბერალურ სამართლებრივ საერთაშორისო წესრიგზე, რომელიც ახლა დგას სერიოზული საფრთხის წინაშე. ეს საფრთხე კი არ დადგა დღეს და გუშინ. ეს საფრთხე დადგა, როდესაც ჯერ კიდევ ყირიმის ანექსია დაიწყო და როდესაც საქართველოში უკან უნდა ინტერვენცია განხორციელა რუსეთმა, ხო? მაგრამ მას შემდგომ ახლა უკვე ჩვენ ვხილავთ, ჩვენ პირველი სრულმასშტაბიანი ომის დაპყრობითი ომის შემდეგ ტერიტორიის მიწვევის მცდელობა. თუ ეს ყველაფერი გავიდა, ეს არის პრეცედენტი. პრეცედენტი კი საერთაშორისო სამართალში და საერთაშორისო პოლიტიკაში ყველაზე მნიშვნელოვანია. ერთი წუთი წარმოიდგინეთ, რომ 21 საუკუნეში ვინმემ დაპყრობითი ომი აწარმოოს ევროპის კონტინენტზე. აი ეს ყველაფერი რეალობაა. შესაბამისად, ევროპელების დღის წესრიგიდან ეს ყველაფერი ვერ მოიხსნება და არც მოიხსნება, იმიტომ რომ ძირითადი სადავო წერტილი სწორედ ეს არის, რამდენად უნდა უერთგულ, რამდენად უფრო მეტად შეიძლება დაწოლა რუსეთზე და რამდენად უფრო მეტად აქტიურად არის საჭირო დახმარება უკრაინისათვის. და რა იმიტომ, რომ უკრაინელები ვინმეს უყვარს მაინც და მაინც, არამედ იმიტომ, რომ ისინი საკუთარ პირველ რიგში საკუთარ სახელმწიფო ინტერესებს იცავენ. კი ბატონო, რისკები გაცნობიერებულია, რაც სამწუხაროდ საქართველოს აი წლების წინ საქართველოსთან მიმართებაში არ იყო კარგად გააზრებული მსოფლიოს მხრიდან. არა თუ საქართველოსთან, ხიგიმთან მიმართებითაც არისო, სირიასთან მიმართებითაც არისო. ჩვენ ვიხედავთ რუსეთის კიბერთავდასხმები ესტონეთზე, ჩვენ ვიხედავთ რუსეთის მუხარები ლატვიაზე, ანუ ეს ყველაფერი სერიოზული პრობლემები იყო.
Să interesul ambaui aris is rom Europa mușa obsnire, la magram Europa și tu dai cu erti mozdraoba, nu birocraticul sistem asa ambo pe se mușa obs. Tu erti dai cu mozdraoba, și nu gdam talgis ca cereba zalien rtuli ikneba, dacă de vert geopoliticul did, se tocat zureb so adenă pe ahlat vals, rodi sa ceași și beurame și se tocat borzi cops, da, se tocat procese bișenele bulia, Europa, s-a uitat tau să-i tau zalian didira, mi s-a zis Ucraina, s-a mșem tu așa și era de baiam tu perioci, s-a nam America și kit hrbiger kit de varis, tu rogor na garnit la despoli, vor procese. În batonă, da, imedia America și ca es șefer hebuli, droșigat ali ligadat scotile bat amoice, va procese, svinaidan, roca ce un sau probtrom droari, zalian mișnolovani, Zelenski, samazi apelire, se hlada, experte bi și șebi, ca șir de baim, s-a mșem șezat lebeli, rusetis insula, gagrzeldes, gazilierdes, svinaidan, Ucraina s deficitia. Sucue, saciro, sabrzolo, masali, siara, rizdas, șemde. Găsiți cum nici nu l-au anipactoria. Auzile, bat, schadia, tu înțeai, acum prometa dimazia, arar sau bari, holod ruseti rasizam. Obiectul e breu, ruset ma tauisi resurse, vizalien didi raude, nu va șeia harge, aude, eu gata și elbam holod ramdin me, țire șem bugaren și sople vizai ca o să vor zaporizie și donetski solci, a seve, ghiveșele, bai, coscupianski, filmatul e baza. Esenia, es realul bar să vă zami sapt hemagram. Gardam te hișeta na, șem poași, ruset arșe uzlia. Lucru schoana era ce un așa e făcut surat. Nu știu că surat ase. Tu ki da sau leți male surs, omis dam toreba, male una da ehmaros Ucrainas. Omis dam toreba, imunis cum e barom, Ucraina munda muahinos, garda teha, ho. Tori akima zi agarar sau bar Kievi da ece matuare, ara. Ratko unda Ucraina lepșe slebe, tau se utare, tau se dați vas, magram, estiș ne-au simas, om inițiativa cu laud dar ceva ruse bishelși. Anu, rodesa ce e dahmareba zeu, apare că puteți dahmareba, arai tau dați uiti. Tau dați uiti, arai Ucrainas, beuri eus. Esa rișera, gebaro, milis, ma un nac, armos, activuri, șete uiti operație bisas. Tore, tu ești inițiativa rusebis hlăși, ho. Da, cum o dăm și-am tăuși Ucraina să gămă ipiteva. Arar să văd gămă ipitea ui să hămțipo. Am uitat mațari să ahlam nici, nu anii rom Ucraina am taie urmă. Ii bătă, ne dară gori imedit adevne, da, tuval să mătălim să plua ai contra șete văz. Sam cu harod is molodine bi, drostan, da, contra șete văz maștabe, tan da, ca și rebit, ar gamart, da, tunța, s-a interesat rogor gami tarde, ba, procese bi. Ramde nimeni să-i chemi, da, chidem o vas, rod, bătă, Gheorghe. Putinis politica, aram holod ucrainist, da, am umșiaris, da, un dobelic, un hedat, mi s-a stic, da, mochi de bule, ba, s-o ponente bis mimart, ramde nimeni drisin, soplio, ședzra, da, soplio, ala, paraca, tavari opozicioneris, navalnis, sicudil, ma, mocu dinebam, da, telim soplio sau proprii mazeru, mi se are cu bune privi sicudili, da, man Putin, ma moișora, idev ertim, tavari, moțina, am dat ce-am miciul, iar tam sisclanis, sisias, Putinis, da, isac maud vrțelia, Ana Politkovskaya, Natalia Estemirova, Alexandra Litvinenko, Sergei Magnitsky, Boris Nemtsov, shvebi da shvebi. Horom lebit sa am režima im shvebla. Putini usordeba qvelas, vins mis isxlian režims, korruptsiul sistemas, an imperialistur politikas amxels. Navalnis sikheshi gardatsvalebis shemdeg. Ra procesebi amosalodneli rusetshi. Albat gadacharbebuli ikneba ekhla imis Molodini, rom ragatsa sakhalkho da mashtaburi saprotesto gamosulebi da demonstratsiebi daiqos, imitomats rom sastikad usordebian qvelas, chon khedavt rom ადამიანები, რომლებიც ყვავილებით გამოდიან, ადამიანები, რომლებიც მიაგებენ პატივს ნავალნის ხსოვნას, მათაც იჭერენ. ჩვენ ნახეთ ბოლო აქცია, როდესაც ტელაჟებიდან საერთოდ გააქრეს გაზეთები, ჟურნალი, სადაც პირველ გვერდზე იყო ნავალნის ფოტო. Მაგრამ თხილი ოპტიმიზმი იმედი მაინც არსებობს, რომ ნავალნი არ იყო opozițiuri, canțcobista, contrapoziție, bis bolo, mohicani, ruseci. Raz picropt, tko e namdenet, ce sa zlebelia, idugos mainz, am regimist in amdek, sahalho, canțcobamda, sahalho, criticamda, contraargumentebma. Tavic, ca tava Dimitrov, Navalny, Zan Sanders, persoana, primul și una, uriș, ca tava din pact, este pact, Dimitrov, Navalny, Holdu, Zariho, Democratei, da, Holdu, Zariho, Liberal, Urgan, Scobebis, Navalny, Dimitrov, Scalmo, Bași, Ria, Duger, da, imperialism, Smhars, Rusuet, Imperial, Imperiul, Partii, este Euricico, da, Machori, Sakar, Tosta, Marte, Bitas, Negat, Urgan, Scobebi, Conda, Mabilia, Soviet, Mașiro, Desas, Escan, Scobebi, Conda, Putin, Masar, Deunida. Odisați mașei cu la ganți obebi de mandaiți cu democratia ze sau bari, anticorupție, măzreau baze sau bari, sunt mașini gahta Putin și Sabis Neis. Logicul e, Putin se șini ara imperialiste, se arame de șini a democratei. Nu e să arăți hazda să smeli pacti, e zan să interzi tendenția, ta vad, erti da igui adamia ze sau obrob, ce navalmize, ori scoate scoate politicuri hedut. Rozgurski man mi igo șeti politicuri hedut, asta dați gim harsu cerda democratia, da, se cuat harsu cerda corupția asta în zolas, igi moișores. Magram, Sanders, că de vertiram ea, tu ki nemțovi, antuki politicoscaie mugles uceb,
Agoni ursic de limouli ne stavalni, stavalni mogles neila, spăbistis ucui sa stavalni, drum arabi, navalni sa. Demonstrații, tel sunt soplios a urebines, hovam procesul. Am miuhes conferenții stin, canați hades, am vezi metoduri cum e de baico, da sa vă lisi admirom, ma ce uliet cana horțel în culelo pe viserom, ma tam și am tot și creăm sa care și nia da știți, este o signali pe de la sa vă lisi admis. Dar ce e varial, un avri și o terfim pact obre, eu am pauze, au trebuie să atcmeli, iar rusetii ne la vachter, tu ești sul maștabian, ce a gătit Iraniad, da, este Irania nelnela îmi scau seba să-mi scoară totalitarul regim, să dați realura de adamien ești bischme, vise atât agarism. Să credem că ordinare, me arawitari mod din iar gama cinerom, tu nați asina valni roga muște, strame și ești leva ruse ci șignidan, tu girat cum unde s-a gana horțele, a nu a gata să-mi scoară zale matava șignidan, a ne s-a gana horțele la ucraina. Ibatono, Ibatono, Gheorghe. Tia, ძალიან მოკლედ რო მიპასუხოთ რამდენად შესაძლებელია. Ძალიან მინდა რომ ეს კითხვა უცვლელად დაგისვათ. ნავალნის სიკვდილის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს პენიტენციურ სისტემაში ის აბსოლუტურად დაუცველია, ვინაიდან რუსეთი აკონტროლებს ამ სისტემას და დღეს მისი სიცოცხლე რისკის ქვეშ არის, საფრთხის ქვეშ არის და მან თქვა რომ ერთხელ უკვე მოწამლეს რუსეთის უშიშროების სამსახურებმა, იგი რამდენად რეალისტურია ეს საფრთხე, თქვენ როგორ ხედავთ ამ რისკებს? Zogadat Rusetii, Italia, activat Mukmusha, stau sa hosa mezobloși, ma sara erti politicosi, au da amore, voli tau sa mizne, ce se va misa, nebismeri politicosi, romelic Rusetii, sta nebismeri comentatori, romelic Rusetii, Rusetii se azrit sa aftre supnis, șeleba gahtes misi sa mizne. Aia șem tu aș fi tone, dai sosota u prosoana era. Ukmnis tuara, am șem tu aș fi tone, dai sosota u prosoana era. Ukmnis Vladimir Putin, ai am moțemul moment. Ეს არის კითხვა, რომელზეც პასუხი შეგვიძლია გაცემდეს ნებისმიერ სხვა რამეს. ამიტომაც არის რომ ნებისმიერი პოლიტიკოსი, ნებისმიერი ძალა, ნებისმიერი პარტია, ნებისმიერი ორგანიზაცია, ვინც საფრთხეს უქმნის პუტინს, პუტინი შეეცდება მის წინააღმდეგ მოქმედებას. აი ეს არის რეალობა. Ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. დაგემშვიდობებით. Ჩვენ ვუსმენდით გიორგი კობერიძეს, პოლიტიკის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელს. Ასეთ იყო დღეს ჩვენი სათქმელი. Მე ვარ ჟურნალისტი ირინა ყურვა. Მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და ხუთშაბათამდე გემშვიდობებით.